κάνει ο άνθρωπος αμέσως αποκτά δικαιωματική παρουσία στην καρδιά του ανθρώπου διάφορα. წმინდა მარკოზე ამბობს, რომ კაცი გონებითაც, აზრითაც რო დაეთანხმება ცოდვას, შეიწყნარებს ცოდვილ აზრს, უკვე ეშმაკი იწევს იმის უფლებას, რომ მის გულში ცოტათი თუ ბევრით შევიდეს. Πόσο μάλλον εάν προχωρήσει πρακτικά στην Ευαγγελία. შეგიძლია წარმოიდგინოთ, რამდენად უფრო სავალალოა მდგომარეობა, როდესაც ადამიანი ცოდვით ჩაიდეს ცოდვას. Διότι η αμαρτία έχει τρία στάδια. ცოდვას ხომ სამი ეტაპი აქვს. Αρχίζει από τον πονηρόν και αμαρτωλόν λογισμό. იწყება ცოდვილი და გოროტი აზრისგან. Που είναι η αρχή της αμαρτίας. ყველა ცოდვა მაქედან იწყება. Πηγαίνει στον αμαρτωλόν λόγο გადადის მერე ცოდვილ სიტყვაზე και προχωρά στην αμαρτωλή πράξη. და მთავრდება ცოდვით საქმე ჩადენილი ცოდვით. Γι' αυτό και βλέπετε εσείς ένα μικροπτώχνο τιμόνο και εγώ. ჩვენ ყველას ერთი საერთო გამოცდილება გვაქვს. ხშირად ბრაზდებით ყველა. მეც ბრაზდები. Και μόλις θυμώσουμε να βλέπουμε. როგორც კი გავბრაზდებით, ველური სახე გვეხატება. Γιατί ακριβώς. და რატო ველურდებით ნედა? იმიტომ რომ დემონური ენერგია მოდის ჩვენზე. Γι' αυτό η τήρηση των εντολών του Χριστού μας, όπως είπα και χθες, δεν έχει ούτε νομικιστικό, ούτε ηθικιστικό χαρακτήρα. ამიტომაც ღმერთის მცნებების დაცვას არ აქვს არც ეთიკური, არც იურიდიული ხასიათი და დანიშნულება. Αλλά τηρούμε τις εντολές για να συμμετέχουμε στην άθληση των θείαν ενέργεια που τονίζει κατά κόρον ο Άγιος Γρηγόριος Παλαμάς. არამედ ღმერთის მცნებებს ვიცავთ იმისთვის, რომ ღმერთის შეუქმნელი ენერგიების ზიარები გავხდეთ, რასაც ბევრს ლაპარაკობს წმინდა გრიგოლი პალამა. Και όταν τηρούμε τις εντολές, τότε βρίσκουμε τον Χριστό που είναι κρυμμένο στις εντολές του κατά τον Άγιο Μάξιμο τον Ομονελητή. ხოლო როდესაც მცნებებს ვიცავთ, პოულობთ ქრისტეს, რადგან ქრისტე დამალულია თავის მცნებებში, როგორც ამბობს წმინდა მაქსიმე აღმსარებელი. Τηρούμε τις εντολές. Το πρώτος καρπός μαλακώνει η καρδιά. ცნებების დაცვას პირველი ნაყოფი რაც გაგვაქვს არის რბილდება გული. Δεχόμεθα τον πρώτο φωτισμό που πειθόμεθα ότι κάνουμε λάθος. პირველი ნაყოფი კიდევ ის არის, რომ ხვდებით იმას, რომ შეცდომა მოგვივიდა. Και τότε αρχίζει η μεταμέλεια. და ასე იწყებს κაცი მონანიებას. Και τότε στην μεταμέλεια που δεν λέει τίποτε αυτό, το είναι ένα νομικό, είναι ένα ηθικιστικό, ανθρωπιστικό πράγμα η μεταμέλεια. მონანიება არის მხოლოდ დასაწყისი. კაცი ამბობს, რომ როგორ მომივიდა ეგეთი რამე, რატო გავაკეთე, არ უნდა გამეკეთებინა ესეთი რამე. Τότε όταν ενεργήσουμε και εκμεταλλευτούμε τη μεταμέλεια, და თუ ადამიანი შემდეგ ამ პირველ მონანიებას სწორედ გამოიყენებს, τότε έρχεται η μετάνοια. გადადის სინანულზე. ანუ გონების შეცვლაზე, ის რაც ქრისტეს უნდა. Η μετάνοια σημαίνει αλλαγή νοοτροπίας. Και τότε έρχεται η αυτονομψία. ამას მოსდევს შემდეგ თავის ბრალობა. ადამიანი აყვედრის თავს. Όποιος αρχίζει την αυτονομψία, ხოლო ვინც თავს აყვედრის, αρχίζει να γεύεται την ταπείνωση. ის უკვე გემოს უგებს რა არის სიმდაბრე. Γι' αυτό και ο Άγιος Σοφρόνιος λέγει ότι ο Θεός είναι ταπείνωση. ამიტომაც ამბობდა წმინდანი სოფრონი სახაროვი, რომ ღმერთი არისო სიმდაბრე. Γι' αυτό αδελφοί μου, όταν αρχίζει η αυτονομψία, τότε δημιουργείται το πνεύμα. თავის ბრალობას, თავის ყვედრებას, თავის მხრივ შემდეგ მოაქვს შინაგანი გულისმიერი გლოვა. Και αν είστε στην εκδόρωση του Κυρίου, ο Κύριος είπε τους ματαιρισμούς και τους προσχέσεις εντολές. და გავსვათ, რომ ნეტარებებში, რაც ფაქტობრივად ნეტარებები კი არ არის, ცნებებია, Μακάρι οι περισσότερες πατριάρχοι παρακολουθήσουν. გლოვარებია, ნეტარებია, გლოვარები გულითა, რამე თუ მათო ღმერთი ნუ გესცემსო. Και τότε αυτό το πέπτος των πατριών და ეს ღვთისმიერი გლოვა შემდეგ αρχίζει και δίνεται η αίσθηση της χάριτος, του τέσσερι η αίσθηση της παρουσίας του.
ეს ლოვა გვეხმარება იმაში, რომ გქონდეს საფრთხო მადლის შეგრძნება. საფრთხო მადლის შეგრძნება კიდე რას ნიშნავს? ღმერთის თამბობობის შეგრძნებას. და ნელ-ნელა გული იწმინდება. Όπως λέει ο Κύριος, εκ της καρδίας του ανθρώπου ρεύσουν πόνοι, τοφοί, κλοπές, εσωμαρτυρίες. და გულის დაწმენდა აუცილებელია და მთავარი საქმეა, იმიტომ რომ უფალი ამბობს, რომ ყველა ცოდვა, ბრუშობა, გულენობა, ქორდობა ყველა გულიდან იწყებაო. Τόσο καθαρίζεται η καρδία ανάλογα με την κάθεση της καρδίας. და იმის გამიხედვით, როგორ გვეწმინდება გული, τότε είναι και η αίσθηση της χάριτος στην καρδιά του ανθρώπου. იმდენად მეტი გვაქვს ღმერთის თამბობობის შეგრძნება გულში. Τότε αρχίζει και διανοίγεται ο νους του συνδυάζοντας βραφάς. მერე ადამიანს გონებას უხსნის ღმერთი და ადამიანს ესმის წმინდა წერილი და სახარება სხვანაირად. Και τότε αρχίζει και το εμπνεύει χάρις τι σημαίνει η παρουσία του δευτέρου προσώπου της Αγίας Τριάδος ως θεανθρώπου στην γη αυτή και τι πια είναι η συμβολή της για τη σωτηρία του ανθρώπου. და მერე ხდება ადამიანი იწყებს ნელ-ნელა იმაზე ფიქრს და იმის გაგებას, თუ რას ნიშნავს, რომ წმინდა სამების მეორე პირი ღმერთის სიტყვა გახდა კაცი და ჩამოვიდა დედამიწაზე. Εύχομαι να συνειδητοποιήσουμε όλοι. Πέρα να είναι τα μέρη της Ορθόδοξης Εκκλησίας. გისურვებდი თქვენს და ჩემ თავსაც, რომ გავაცნობიერო თუ რა დიდი წყალობაა, რომ მართლმადიდებელი ეკლესიის წევრები ვართ. Να ζητούμε πρώτον και το υπογραμμίζουμε την Βασιλεία του Θεού και την δικαιοσύνη αυτού και πάνω απ' όλα όπως და რა მნიშვნელოვანია, რომ უპირველეს ყოვლისა და ხასვასვა მომას, უპირველეს ყოვლისა ვეძებდეთ სათა სასუფეველს და ღვთის სიმართლეს. Πρώτα είναι οι Άγιοι Πατέρες, για αυτή η ψυχή του ανθρώπου και στο και μια φορά στη ζωή της την χάρη του Αγίου Πνεύματος, δεν ξεχνά ποτέ αυτό το πράγμα και δεν ευχαριστιέται με τίποτε κοσμικό και ανθρώπινο παρά νοσταλγεί αυτό που εγέρθη έστω μια φορά στη ζωή. წმინდა მამები ამბობენ, რომ ადამიანმა ერთი წამითაც რომ გასინჯოს საფრთხო მადლი, რომ გაიგოს რა არის საფრთხო მადლი, მთელი ცხოვრება ჯერ ერთი ახსოვს და მეორეც აღარაფერი აღარ უსვებს გულს. მარტო მას ეძიებს და მარტო იგი წადია. Εύχομαι αυτό να το βιώσουμε όλοι. ყველას გისურვებთ, რომ ეს გამოცდილებისეულად შევიგრძნოთ. Όπως είμαστε εδώ συγκεκριμένοι, და როგორც ასე ვართ შეკრებილები დღეს ერთად, είμαστε όλοι μαζί στο Θεό. ასევე შევხვდეთ და შევიკრიბოთ სამოთხეში. Αμήν. მამაც არის της αγάπης μας, ჩვენი სიყვარულის ταπεινής ნიშნად და σκέψεως μας, ჩვენი არყოფნის მოსახსენებლად ერთი ლამაზი სამგერდე ჯვარი მინდა გადავცი. ეს ამ ჯვარის ორიგინალი ჩვენი სავალეში ინახება. რამდენიმე წლის წინ ჩვენს მონასტერში მსოფლიო პატრიარქი იყო და მის საპატივცემულოდ იმ ძველი ჯვარის ასლები დავამზადეთ. ეხლა ამ ჯვარს კი ვაძლევ მამადარის. მაგრამ იმას ვუსურვებ, რომ ჯვრებით კი არ იყოს დაკავებული. ამ დღეებში უკვე რამდენჯერ მოვყევი. ერთი